Premier ministri Gheorghe Gahariya იმყოფებოდა ალბათ უკვე გაეცანით მის ვიზიტს და მოკლედ შეაფასეთ თუ შეიძლება. Რაც შეიძლება ჩვენ დამოკიდებულებას პარტია ოცნების ხელისუფლებისა და გახარიას მიმართ მართალი კითხრა დიდი დრო არ აქვს სახელმწიფოს დაპირებების მიმართ ჩვენს ვიყავით ერთი კვირის სამთაში და ნახეთ ის წესი ნოყოფილიყო ელექტრომანქანების წარმოების თანხანა წლის ვიყოვეთ ეს ადგილი და შემდეგ აღმოაჩინეთ რომ ძროხები იყო ნიველზე გამოფანტული და არანაირი მანქანის თანხანა და მანქანების წარმოება იქ არ იყო ჩვენ რასაც ხედავთ, თქვათ ის რაღაც პროექტები, თქვათ გზის დაგებასთან დაკავშირებული, თქვათ ასე შემდეგ, მხოლოდ ის მიმართულებებია, სადაც ძალიან დიდი ეჭვი არსებობს კორუფციული ნიშნების, ქართული ოცნების ხელისუფლების. არაერთხელ ჩვენ საუბრობთ ამაზე, რომ ერთხელ და სამუდამოდ უკვე ჩამოყალიბდით იმაზე, რომ რა გვიდა ხელისუფლებისგან, ხო? როგორი ხელისუფლება ჭირდება ქვეყანას? Ის, რომელიც ანგარიშვალდებულია ხალხის წინაშე, თუ ხელისუფლება, რომელიც ანგარიშვალდებულია ოლიგარქის წინაშე. ვიდრე ეს დიალოგი გვექნება ქვეყანაში, როცა ყველა მინისტრმა, ყველა პრემიერ მინისტრმა იცის, რომ მისი ზემკომი არის არა ხალხი, არამედ ბიძინა ივანიშვილი, ჩვენ მათ მიმართ დიდი მოლოდინები არ უნდა გქონდეს და ეს დიალოგი რაც შეიძლება ძალიან მალე უნდა დავასრულოთ. რაც შეიძლება ქუთაის თქვენიცით ალბათ, რომ ჩვენ ჰქონდა არ სტრატეგია აღმოჩენებს გულს ჰქონდა პრეზენტაცია, რომელიც ქუთაისში თვალისწინებს რეგიონალური ასე ვთქვათ ჰაბის ფუნქციას ქუთაისისთვის. ეხლა მე ვიცი რა როგორ ამაზე საუბრის დრო, მაგრამ რეალობა არის ის, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების ყველა დაპირება არის სრულდაპირება და არ შესრულებულა ფაქტიურად არც ერთი დაპირება, რომელიც ქართული ოცნების კეთილი. ბატონო პარტა გახარია ქუთაისში ვიზიტამდე ქვეყნის პარლამენტში ორჯერ იყო მისული საზოგადოების გარკვეული ნაწილი, პოლიტოლოგებიც და არასაპარლამენტო ოპოზიციური სპექტრის აზრით, ოპოზიცია პრემიერს მოუმზადებელი დახვდა. უმრავლესობა აცხადებს გახარიამ მასტერ კლასი ჩაუტარა ოპოზიციასო. რა სიტყვით ამ შეფასებებზე? ოღონ ცოტა ხმა მაღლა ისაუბრეთ, რომ მაყურებელმა კარგად გაიგონოს. ეს რა თქმა უნდა არის უმრავლესობის შეფასებები და მას რეალობაში აბსოლუტურად სხვა აღმოჩენა აქვს საზოგადოებაში. მე მესმის რა თქმა უნდა საქართველო არ არის დიდი ხნის დემოკრატიის ქვეყანა, 30 წლის დამოუკიდებლობის და საპარლამენტო ცხოვრების ტრადიცია აქვს. შესაბამისად დებატების კულტურაც არ არის იმ ხარისხის და იმ რანგის თქვათ რაცაც ხედავთ ჩვენ დასავლეთის დემოკრატიებში, მაგრამ ის რომ ეხლა გახარია მასტერ კლასი ჩაუტარა ვიმეს ნამდვილად გადაჭარბებულია. იმიტომ რომ ჩვენ თუ დავაკიდებთ გახარია საუბრის სტილს, ის არის ორიენტირებული კონკრეტულ მესის ბოქსებზე, ფლოუს რა თქმა უნდა კომუნიკაციის ტექნიკას, მაგრამ ამის იქე თქვა, ეს არის წყალი, ეს არის აბსოლუტური სიცარიელე, ამის იქე არაფერი გაკრას. ჩვენ ვიდახეთ, რომ პრემიერ მინისტრს გააკეთა პრეზენტაცია, იყო საუბარი თქვა დახმარებაზე და დღემდე მოქალაქეებს არ გახორციელდა პრეზენტაციების იქით, სლაიდების იქით, კონკრეტული არანაირი დახმარება არ მიუღია ადამიანებს, ვაჩავთ თქვა გაზის და ელექტროენერგიის დახმარებას, რომელიც ავტომატურად გადაიქცა ბიუჯეტიდან და რაც შეიძლება თქვა ტურიზმთან დაკავშირებული თქვა პრეზენტაცია, რაც შეიძლება სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებული სოფლის მეურნეობის რუმის პრეზენტაცია, ჩვენ ავიღეთ თქვა სოფლის მეურნეობის რუმის გახარიასეული თქვა წინადადებები და აღმოაჩინეთ არის აბსოლუტურად ბლედი და ის ლამაზად ასე თქვა დაყენებული ამ დაყენებული სახის და იმიჯის უკან იყო აბსოლუტური სიცარიელე, იმიტომ რომ ის დაპირება რომ ერთი ლარით ნაკრეფასაც შეიძლება ფერმერები და გლეხები თქვა საწვავს იყო აბსოლუტური, იმიტომ რომ კომპანიამ პირდაპირ განაცხადა ვარშავიდან 16-ზე მეტი შეღავათის გაწევა და იმისთვის რომ სოფლის ფორმის მოსახლეობა თანასაკუთრებაა და კომბლებად არიან მიწა არაგისტრებული კომბლებადა, ჭირდებოდა დადასტურება ნოტარიული 15 ლარად ფიტოსუმზე, ანუ ზიანი უფრო მეტი ექნებოდა გლეხს ვემისარგებლო ამ პროგრამით, ვიდრე რეალური დახმარება. აი ეს არის ნამდვილი ქართული ოცნების სახე და გახარია სახე და ეს არის სინამდვილეში ბიძინა ივანიშვილის მარიონეტი და ეს არის ბუტაფორია ასე ვთქვათ. მას ის სხვა დასწრებ იმიჯს, ეს არის მითი და არანაირ შინაარსზე არ გააჩნია. ბატონო პარტა, პანდემიის პირობებში მთავრობის გადაწყვეტილებებს როგორ შეაფასებთ? ჩვენ უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა, არ შეიძლება თუ ხარ ოპონენტი, ობიექტურობა უნდა შევინარჩუნოთ. ბატონო პარტა, თუ შეიძლება ცოტა ხმამაღლა ისაუბრეთ, ხმამაღლა უფრო. ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ, რა თქმა უნდა, ობიექტურები უნდა ვიყოთ. არ ოპონენტი, ოპონირება არ ნიშნავს იმას, რომ ვერ დაინახო ის რაღაცა პროგრესი, რომელსაც ხელისუფლება მიაღწია, ხო? პანდემიასთან დაკავშირებით იყო დაკრული თქვა პროგრესი და წარმატება ჰქონდა ხელისუფლებას, მაგრამ რაც შეეხება პანდემიის გამოწვეული თქვა ზიანის, არალის, თქვა შიფშირის საფრთხის,
ამოცანებს ამას ათქმოდა ხელისუფლებამ თავი ვერ გააკმა. რაც შეეხება პანდემიასაც, ბევრი გარემოების დამხობის და გამომდინარე, მაგალითად იქედა რომ საქართველოს შედარებით გვიან დაიწყო პანდემია, ჩვენ ეპიდემიოლოგებს, ექიმებს ჰქონდა წინასწარი ინფორმაცია თქვა პანდემიის ასე ვთქვა განვითარების გავრცელების შესაძლებლობების შესახებ, წინასწარი იქნა პრევენციული ზომები მიღებული და მე ძალიან შეხვდა იმაზე საქართველოს პანდემიასთან დაკავშირებული თქვა ის რომ ნაკლები იყო გავრცელება ჩაიწერეს თავი რომ ეს ექიმი ეს არის ჩვენი ექიმი ექიმების ეპიდემიოლოგების სამსახურება რომლის მომზადებაში გადამზადებაში თქვა არანაირი წვლილი ქართულოცებას არ მიუძღვის ნამდვილად და ორი ეტაპია ერთი არის ჯანდაცვასთან დაკავშირებული გამოწვევა და მეორე არის სოციოეკონომიკური და სოციალური გამოწვევა სოციალური და ეკონომიკური გამოწვევების კუთხე რაც იყო კონკრეტულად ხელისუფლების და მთავრობის პასუხისმგებლობა სული კახგანიცა და კარტულოსების ხელისუფლება მით რომ სოფლებში როცა გავდივარ ჩვენ არის მასობრივი შიფშილი ადამიანები გამოკეტილები იყვნენ თეობის და დღემდე არანაირი დახმარება არ მოიღეთ ხელისუფლება ეს არის აბსოლუტური რეალობა რაც მეცნობი ბატონო პატა, ქართულ ჯიგრულ პონტზე მინდა გკითხოთ. ექსპერტების ნაწილი მიიჩნევს, რომ გახარიას ეს სიტყვა გაეპარა ბჭყალებში. რაზე მეტყველებს გახარიას ეს განცხადება? გახარიას ეს განცხადება მიუთითებს იმაზე, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, ქართულ ოცნებაში, ბიძინა ივანიშვილის კარზე მოსულა გარიგებები და თქვენ გახსოვთ, ალბათ იბერიას დამფუძნებელი საუბრობდა 4 თითის შველებაზე. თუ როგორ მაფიოზურად გადაუწყვიტეს რომ ფული ქონდა გადასახდელი, ხო? ეს არის ამის გაგრძელება. ი გამოიტანა, ახალიას კი არ წამოსდა, გამოიტანა ბუნებრივად, პრეცნობიერად, რაც ხდება ბიძინა ივანიშვილის კარზე და როგორ ხდება ჯიგრულად გადაწყვეტილებების მიღება, იმის გამოაშკარევა, იმის ამოტანა მოხდა ზედაპირზე და ამას მიუთითებს, რომ ქართულ ოცნებისთვის არაფერს არნიშნავს კორუფცია, არაფერს არნიშნავს კორუფციული წარმომადგენლობა და ასე თქვა გარაზიც გვაქვს ჩვენ ეჭვიო გარიგებები ხდება ქართული ოცნების დაფინანსებლებისთვის და ნათესავებისთვის ტენდერების ჩაწყობა ზუსტად იმის აღიარება მოხდა პრემიერისტის პირით და რა თქმა უნდა თან მიუთითებს იმაზე რომ თან მოსულ პონტა თან დანაშაულად არ იქნება ეს ძალიან სამწუხაროა რა არის ჩვენი ნახეთ პრემიერის მომისმინეს პროცესს პრემიერისტის საკარ პრემიერმა გახარიამ ბრძანა საქართველო უკეთეს და კომპეტენტურ ოპოზიციას იმსახურებსო რა სიტყვით ამ შეფასებაზე რა ეს არის კი ახლა ასე ვთქვა თითქოს ეხლა ხელისუფლება ძალიან წუხდეს და ნიანგის რემლეს ზურის ოპოზიცია ძალიან სუსტია. სინამდვილეში ოპოზიცია ძალიან ძლიერი და ჩვენ ნახეთ ბოლო ეროვნულ არჩევნებში, საპრეზიდენტო არჩევნებში ოპოზიციამ პირველ ტურში მოუგო ხელისუფლებას და სახელმწიფო კანდიდატს არჩევნები და მეორე ტურში ბიძინა ივანიშვილს ნიანგი დაჭირდა ნიანგის რემლეს ზურა, მოხვი და ლაპირებების გაცემა და უპრეცედენტო სოფლიოში კორუფციული საარჩევნო მოსხიდვის განხორციელება, რაც გულისხმობს ერთდროულად 600,000 ადამიანის მოსხიდვას საბანკო პრეზიდენტთან დაკავშირებით, რაც განხორციელდა ესეც შეტანილია თქვა სახელმძღვანელოში და იქნება დღესაც კი უპრეცედენტოდ მასშტაბის მოსხიდვა, რომელიც განხორციელდა ქართულოცნების და ამით დაგვამახსოვრა ჩვენ თავი ქართულოცნების ფენომენი. ჩვენ ვიცით რომ ქართულოცნების უკან დგას მილიარდები, რომელსაც აქვს ბიუჯეტზე საქართველოს რამდენჯერმე მეტი ფინანსური რესურსი, ის სპეციალურად ახდენს სოციალურ მანიპულირებას, ფსიქოლოგიურ მანიპულირებას და შემდეგ ესეთი სიტუაციაში ჩავარდნილი ადამიანების მოსყიდვა ხდება ძალიან იაფად, ასე ვთქვათ, ჩვენ ვიცით საერთოდ პარტოფილით და ასე ვთქვათ, სხვადასხვა სურსათით და 50 ლარი 20 ლარი ადამიანების, რაც სამწუხაროა, სამწუხარო რეალობაა და ერთხელა სამუდამოდ ამ მოჯადოებულ წრეს, ამ მოსყიდვას თავი უნდა დააქვს ქვეყანა. ჩვენ ვიცით, ხო, რეგიონში მაუწყებლობთ ბეი ტელევიზია, მეც რეგიონთან მაქვს მუდმივი კონტაქტი. ვიცით ფულის ტომარა ეგრეთ წოდებული მაჟორიტარები, რომლებიც ხარჯავენ რამდენიმე მილიონს არჩევნებში და ჩვენ ვიცით, რომ ეგრეთ წოდებული ბიზნესმენი არჩევნებს ფულს ისე თუ მოგება არ ნახა და ეს მოგება სწორედ ის არის, რომ რაც დახარჯო ორი მილიონი ამოიღოს და ამ მოიგო ჩვენი ჯიბეებიდან. ეს დადასტურებული ფაქტია, რომ ამის ილუსტრაცია არის ბორის მაჟორიტარი ქართულოცების მაკრახიძე, რომელმაც ბოლო პერიოდში 200 მილიონის ადგილი მოიგო. ეს არის ნათელი დადასტურება იმით, რომ ქართულოცების პირობებში მოცემი ჩინოვნიკები დიდდებიან, ხალხი უფრო და უფრო გარიგდება და უფრო და უფრო სიტუაციაში ვარდება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პაატა, წარმატებებს ვუსურვებთ. დაგემშვიდობებით მაყურებელ შევახსენებ, რომ თბილისიდან დისტანციურად პარტია ახალი საქართველოს აღმასრულებელი მდივანი პაატა მანჯგალაძე პასუხობდა. საქართველო, იმერეთის რეგიონი, ქუთაისი, ახალი კორონავირუსის პირისპირ.
სოფლიო პანდემიის ფონზე შიმშილისა და სიღარიბის რისკი. Როგორც ყოველთვის, მეგატები გითმობთ ეთერს და სივრცეს. Გააქვთ ეკონომიკური, სოციალური, ჯანდაცვითი პრობლემები. Უნდა მოგიგვაროთ მათ, ვინც ხელისუფლებაშია.